გაგაცნობს კახეთში წარალის ალიკვიდაციო სამუშაოები გრძელდება დასუფთავების პარალელურად ამ წუთებში ყველა რაიონსა და სოფელში სახურავების აღდგენა მიმდინარეობს სამუშაოების სპეციალისტებთან ერთად ადგილობრივები და სხვადასხვა რეგიონებიდან ჩასული მოხალისეები აწარმოებენ უკვე აღდგა გაზის მიწოდება მოსახლეობის დიდ ნაწილს მიეწოდება წყალი და ელექტროენერგიაც ჩემი კოლეგა ნათია სონგულაშვილი მუშაობს კახეთში რომელიც ახლა თელავიდან განაგზავს პირდაპირ ეთერში თემაზე საუბარს ნათია გისმენთ სრული დატვირთვით მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები კახეთში ინტენსიურ რეჟიმში გადავიდა სახურავის გადახურვის პროცესი ადგილობრივებს ეხმარებიან ის ადამიანები რომლებიც სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოვიდნენ ისინი რჩებიან სტიქიის ზონაში და აქ იქნებიან იქამდე სანამ არ დასრულდება გადახურვითი პროცესი პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს სხვა სარეაბილიტაციო სამუშაოები გრძელდება დაზარალებული მოსახლეობისთვის სურსათის აგროქიმიკატებისა და საწვავის დარიგებაც სხვადასხვა მეფარების ტიქიშერი ათაზარალებ ოჯახებს აუდიდას მინდის სამუშაო საქმიანობა ძირითადად სახურავზე ჩემით აკიდებ და თავაზრეთ მუშაობას მოხანებით დაზარალებებს უბრალოდ აკეთებენ აბრა ვიცი და სხვა მადლობლებია ამ ყველაფერზე აკეთები ძალიან კარგად აი როგორც ჩვენი და როგორც რაც თავისი ძველი მასალა გამოდგა აკეთებს გავაკეთეთ იმით აკეთებენ იმით და დანარჩენი ახლა დაგვეხმარნე კიდე რაც რომ დააგვილო რაც 20 საათში მოხდა სასწრაფო აუცილებელი კომუნიკაციების აღდგენა და მას შემდეგ უკვე მეორე დღეა ინტენსიურად მიმდინარეობს დაზიანებული სახურავების კაპიტალური აღდგენის და რეაბილიტაციის სამუშაოები მობილიზებულია პრაქტიკულად საქართველოს ყველა რაიონიდან სამშენებლო ბრიგადები არის საკმარისი ძალა ისათვის რომ აღნიშნული სამუშაოები იქნას წარმატებით განხორციელებული სალიკვიდაციო სამუშაოებს აკონტროლებენ მთავრობის წარმომადგენლები პარალელურად მიმდინარეობს ელექტროენერგიისა და წყლის მიწოდებასთან დაკავშირებული სამუშაოები მთლიანად იცვლება ქსელი და ამის გამო რამდენიმე დღეში მიეწოდება ელექტროენერგია მოსახლეობას ზურაბ ჭიაბერაშვილი იმყოფებოდა სტიქიის ზონაში დაზარალებულ მოსახლეობასთან და მან მოინახულა რამდენიმე სოფელი ის გაესაუბრა ადგილობრივ მოსახლეობას და პირადად მოისმინა ის პრობლემები რომელიც მათ აწუხებს და ადგილზე დააკვირდა ასევე რეაბილიტაციო სამუშაოებს. მადლობლებია. ესეთი ახლოს. არც ერთი თავრობის წარმომადგენელი, არც ერთი ადამიანი. ეს არავის არ უზრუნია ესე ხახზე როგორც ქნაზრუნას. მე ძალიან დიდი კმაყოფილი ვარ. აი ეხლა დემ თავრობის, მე მოვესწარი ჯავანძეს დროც იყო, შევარნაძეს დროც. ეს ხახი რო ხახზე ესე ფიქრა თავრობის. დიდი მადლობელი ვარ. ამდე რამეს აკეთებ? ყველაფერს აღიწყოს აკეთებენ. რა არის დაზარალებული გაჭირობაში გვეყმარებიან შემოგვიტანეს შაქარი, ფქვილი, ზეთი, მოგცეს შხამქი ქიმიკატები, დიზელის საწვავზე ტალონები მოგცეს, გვეხმარებია გამოყოფილია ტრაქტორები. ეულებრივად 24 საათის რეჟიმში ჩვენ ვაგზელებთ მუშაობას. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ინტენსიურად დაიწყო სახურავების გადახურვა, ასევე ჩვენ როგორც ქალაქ თელავში კახეთში სარეაბილიტაციო სამუშაოები უწყვეტ რეჟიმში გრძელდება სტიქიის ზონაში რჩებიან მთავრობის წარმომადგენლები და საპარლამენტო უმრავლესობის წევრები. თელავიდან პირდაპირ ეთერში ნათია სონგულაშვილი.